ამბები ხელოვნების სასახლიდან დღესაც საქართველოს საზღვაო ისტორიაზე მოგიყვებათ, როგორი გემები დაცურავდნენ ვეფხისტყაოსანის გმირები და რამდენი მეზღვაური ყავს დღევანდელ საქართველოს. აი ეს. აბა. არჩევანი კვლავ საზღვაო თემატიკაზე შევაჩერე, რადგან ამ საკითხისადმი ჩვენი მაყურებლის ინტერესი განსაკუთრებულია და ამასთან დაკავშირებით არაერთი გამოხმაურება მივიღეთ. ამიტომაც დღესაც უკვე რუბრიკის ამ სეზონის ბოლო გადაცემას ამ თემას უძღვნი, ანუ ქართველთა საკმაოდ საინტერესო და საყურადღებო საზღვაო ისტორიას. დიახ, ჩვენ ქართველებს ჰქონდა ძალიან საინტერესო შთამბეჭდავი საზღვაო ისტორია და ამაზე ჩვენი ენა, უფრო სწორად ჩვენს ენაში ზღვაოსნობასთან დაკავშირებული არაერთი ტერმინი მიუთითებს. სანამ ამ თემას უფრო ფართოდ გავშლი, თქვენთან მაქვს კითხვა, რამდენი საზღვაო ტრანსპორტი სახელით შეგიძლიათ ჩამოთვალოთ? უფრო სწორად, საზღვაო ტრანსპორტის რამდენი სახელი შეგიძლიათ თქვათ? აი მაგალითად, გემი, გემი, ნავი, წყალქვეშა გემი, სკუტერი, არა ხო, ივიც ხო შეგიძლიათ? კი ბატონო, მე გეტყვით, რომ სულხან საბა ორბელიანის ლექსიკონს რომ მივმართოთ, ანუ ქართული ენის მარაგის ერთ-ერთ ყველაზე საუკეთესო წიგნს, აღმოჩნდა, რომ ქართველებს ჩვენ ძველ ქართულში საზღვაო ტრანსპორტის 14 სახელი ჰქონდა. მე ხლა თხოვ, რომ ეკრანზე მეორე სლაიდი გვაჩვენონ და ერთად მივყვეთ. აი ეს არის ის 14 სახელი, რომელიც ძველ ქართულშია შემორჩენილი. პირველი, ნავი. სულხან-საბას მიხედვით, ეს ზოგადი სახელია ყოველთა ნავთა. ნუშა, აი აგერ ხო ხედავ, ნუშა. ცირესა ნავსა ეწოდების ნუშა. ერთი მეორის მიყოლებით უფრო დიდ და დიდ ნავებს ეწოდებათ ასეთი სახელები, როგორიც არის ვარცლი, კოპანო, კარაპა, კარჭაპა, ხუმალდი, კარაფითა, ორჩხომელი, ოლეჭკანდერი და კატარხა. ოლეჭკანდერი მიხვდით, რომ ეგრულია. დიდ ნავს, ანუ დიდ გემს მეორენაირად ეწოდება ხომალდი, დიდ ხომალდს ეწოდება დრომონი, ხოლო საომარ ნავს ძველ ქართულში ეწოდებოდა სტოლი. აი ამდენად მდიდარი არის ჩვენი სიტყვათა მარაგი ზღვაოსნობასთან დაკავშირებით. თითქმის ყველა პირველად გავიგე მე. ხო, მეც სხვათაშორის, ოდესაც ამ საკითხს ჩაუღრმავდი, აღმოვაჩინე, რომ ბევრი მათგანი პირველად გავიგე. კიდევ ერთი საინტერესო დეტალი საზღვაო ტერმინოლოგიასთან დაკავშირებით, თქვენ ალბათ არაერთხელ გაგიგიათ სიტყვა ტრიუმი, რაც ნიშნავს სივრცეს გემის ძირსა და გემბანს შორის. ეს არ არის ქართული სიტყვა, თვითონ ეს სივრცე განკუთვნილია იმისათვის, რომ ანტვირთი განათავსონ გემში ან ადამიანები განთავსდნენ. ქართულში ეს სიტყვა შემოსულია რუსულის მეშვეობით და თვითონ სიტყვა არის ჰოლანდიური, თუმცა როგორც ირკვევა, ქართველებს ჰქონდა ტრიუმის აღმნიშვნელი ძველი სიტყვა და მას ძალიან მომწონს ეს სახელი. ერთ-ერთი მათგანია, სულ 4 აღმნიშვნელი სიტყვა, მაგრამ ერთ-ერთი მათგანია უბენავთა, ანუ აი ეს ადგილი არის ტრიუმი და მას უბენავთას ეძახდნენ. უბენავთა? დიახ, ანუ ნავთა უბე ხომ იცი რაც არის და უბრალოდ გაერთიანებული გამოდის უბენავთა. რადგან საზღვაო ტერმინოლოგიას შევეხე, არ შეიძლება არ ვახსენო ჩვენებური ქართული საცურაო ნავების კიდევ ერთი ძველი სახეობა, რომელსაც კამარანავები ერქვა. აი აქ არ არის ეს მოხსენიებული. ახალი წელთაღრიცხვის პირველ საუკუნეში, როდესაც რომის იმპერიამ შავიზღვისპირეთის დაპყრობა გადაწყვიტა, მან შავიზღვისპირეთში შემოუშვა 40 ნავისაგან შემდგარი ფლოტი და შავიზღვისპირეთის დამორჩილება დაიწყო. ამის გამო ამ რეგიონში ანტირომაულმა აჯანყებამ იფეთქა და ამ ტერიტორიაზე ქართველურმა ტომებმა თავიანთი კამარა ნავებით მოახერხეს და თავს დაესხნენ ტრაპიზონს, გადაწვეს ქალაქი და ასევე რომაელთა ფლოტი. ამასთან დაკავშირებით რომაელი ისტორიკოსი ტაციტუსი ასეთ რამეს წერს:
როგორია აი ქართული ნავები. ამ ნავებს აქვთ დაბალი გვერდები, განიერი მუცლები, როცა ზღვა ღელავს, ნავებსაც სიმაღლეს უმატებენ ფიცრებით, ვიდრე სახლის სახურავებით არ გადაიხურება. აქვთ ორივე მხარეს ერთნაირი ცხვირები და ერთნაირად მოსაბმელი ნიჩბები. ისე რომ ცხვირით თანაბრად და უვნებლად შეუძლიათ ნაპირს მიადგნენ. აი ხა თუ დააკვირდებით, მეოთხე სლაიდი გამოჩნდა. ეს არ არის ისეთი ნავები, რომელიც ჩვენ წინა გადაცემაში ვნახეთ. ეს არის ეგრეთ წოდებული ჭოროხული ნავები, ისინი როგორც გითხარით საკმაოდ დიდი იყო და მათი საშუალებით ძალიან კომფორტულად ხდებოდა როგორც ტვირთის გადატანა, ასევე საკმაოდ დიდი რაოდენობის ადამიანის გადაყვანა შეეძლოთ. ამასთან დაკავშირებით მე ჩავწერე ქართველი ისტორიკოსი ნოდა შოშიტაიშვილი, მოდით მოусმინოთ რას გვეტყვის ქართული ნავების შესახებ. ევროპის ხეობაში კომუნიკაციის გადაადგილების ძირითადი საშუალება ეს ყო ეგრეთ წოდებული უნიკალური ჭოროხული ნავი. ჭოროხული ნავი მაშინ, როდესაც კლარჯეთი ამ ჭოროხული ნავებით, ჭოროხის საშუალებით უკავშირდებოდა ბათუმს. ნავები იყო დაახლოებით 7-5 საჟენის დაახლოებით, ეს 12-13 მეტრია. საკმაოდ დიდი რაოდენობით ტვირთის გადაზიდვა შეეძლოთ. არტვინიდან ბათუმამდე 5-7 საათი იყო საკმარისი, იმიტომ რომ სხვა კომუნიკაციის გზა სხვა არ იყო ამ პერიოდში. აღმა ასვლა უფრო ძნელი იყო, 3-4 დღე უნდებოდნენ აღმა ასვლას ამ ნავების საშუალებით. ძალიან ლამაზია გეთახმები, ძალიან ლამაზია. რა მასალა, ნუ ხე გასაგები, მაგრამ რომელი ხე ხარ? გეტყვი, ეს არის ერთიო ძალიან ლამაზი, მეორე რაც ყველაზე მთავარი ადამიანები მოჩანს და თავადვე ხვდებით, მოდით მეოთხე სლაიდზე დავბრუნდეთ. თავადვე ხვდებით, რომ ეს არის საკმაოდ დიდი ზომის და რაც ყველაზე მთავარია, ეს არის სპეციალურად შევისწავლე ეს საკითხი, ერთი ხისაგან გამოთლილი ნავი, ანუ ის ფიცრებისაგან არ შედგებოდა, არამედ ერთიანი ხისაგან თლიდნენ. ეს შეიძლებოდა ნებისმიერი ხე ყოფილიყო, თუმცა უფრო გამძლე ხეებს იყენებდნენ, როგორც ვიცი. სხვათა შორის ჩვენი გადაცემის გამო ამ საზღვაო თემისადმი გამოხმაურება იმდენად დიდი იყო ქართველთა ზღვაოსნობისა და ნაოსნობის შესახებ, რომ ძალიან ბევრი ადამიანი დამიკავშირდა და ძალიან ყველა ცდილობდა რაღაცა ძალიან საინტერესო მასალა მოეწოდებინა. მეც ამ მიზნით ვცადე, რაც შეიძლება უფრო ჩავღრმავებოდის საკითხს და უფრო მეტად შემესწავლა ეს თემა და მოულოდნელად გამახსენდა ჩემი მეგობრის, შესანიშნავი ქართველი ისტორიკოსის როინ მალაკმაძის ნაშრომი ლიგანის ხეობა, ახლა ის ეკრანზე გამოჩდება. და აი მახსოვდა 2008 წელს არის ეს წიგნი გამოშვებული. მახსოვდა, რომ აქ ძალიან ბევრი საინტერესო ფოტო იყო დაბეჭდილი. ახლა მე საერთოდ თქო, რომ გვაჩვენოს ეს წიგნი და რაც ყველაზე მთავარია, როგორც გითხარით, შიგნით იყო ძალიან საინტერესო ფოტოები ლიგანის ხეობის შესახებ და იქ განვითარებული ნაოსნობის შესახებ. მოდით ახლა მე ვთქო, რომ მეექვსე სლაიდი გვაჩვენონ. ეს არის უნიკალური ფოტო, იმიტომ რომ ამ ფოტოზე არის ასახული ერთ-ერთი ყველაზე უკანასკნელი ქართველი ბოლო ნავთმშენებელი, იზეთ ჩერქეზიშვილი, რომელიც ქართულ ნავს აკეთებს. მეშვიდე ფოტო ნახოთ, ეს არის ჩემი ფავორიტი ფოტო, როგორც შინაარსობრივად, ისევე ვიზუალურად. ეს არის ქართული ნავი. მე ყველაზე მეტად ჯერ გეგონება, რომ თითქოს სელფს იღებს ეს კაცი, ისე არის გადმოსული ნავი და მაგრამ ყველაზე მთავარი რაც არის, აქ ხედავთ, რომ ეს არის აფრიანი ნავი, ანუ ჭოროხზე იყენებდნენ აფრიან ნავებს და აქედან გამომდინარე მინდა ლოგიკური დასკვნა გამოიტანოთ. თუ ქართველები ასეთი აფრიანი ნავების მშენებლობას ახერხებდნენ მდინარეზე, რომელიც სანაოსნოდ ისედაც ძნელია, თქვენ წარმოდგენილი გაქვთ ზღვა რამდენი რამის საშუალებას იძლევა და რამდენად დახვეწილი იქნებოდა და საინტერესო ქართული გემები. მე-12 საუკუნის საქართველოს რომ სერიოზული ფლოტი ყავდა, ამაზე ბევრი ფაქტი მიუთითებს. რამდენიმე ფაქტორია ასეთი, მაგალითად ერთი ისტორიული ფაქტი შემიძლია დაგისახელოთ, რომ როდესაც თამარ მეფე თავის პირველ ქმარს უღირს გიორგი რუსს გაეყარა, ის საქართველოდან გააძევა, ოღონდ გააძევა გემით კონსტანტინოპოლში და რაც ყველაზე მთავარია, ისტორიკოსი ასეთ რამეს წერს, რომ აურაცხელი ძალითა, სიმდიდრითა და საჭურვლით დატვირთული იყო ეს გემი, როდესაც მან პირველი მეუღლე გაისტუმრა. თამარის დროინდელ საქართველოში ყველა თქვენთაგანმა ძალიან კარგად იცის, რომ იქნება ვეფხის ტყაოსანი გენიალური პოემა, სადაც ზღვას ძალიან მნიშვნელოვანი ადგილი უკავია.
სვათაშორის ესეც ახლა გავიგე რომ ვეფხისტყაოსანში ორი ტიპის გემს ასახელებს შოთა რუსთაველი ეს არის აფრიანი დიდი ხომალდები და პატარა კატარღები რომლებიც არის ნიჩბიანი საბრძოლო ნავები გამოჩნდა ნავი მეკობრე დროშითა მეტად გრძელითა მას ნავსა ნავთა სალეცად სახნისი ღია ძელითა აი ბოლო ფრაზას თუ მოიაქცევთ ყურადღებას მას ნავსა ნავთა სალეცად სახნისი ღია ძელითა ხშირად გვინახავს ფილმებში რომ აი წინ კიჩოზე ცხვირზე გაკეთებული აქვს ევროპულ გემებს ნავთა სალეცები და გემთა სალეცები ასე ქონდა ჩვენს გემებსაც სვათაშორის ვეფხისტყაოსანმა ვიზუალური მასალა შემოგვინახა ნაოსნობის შესახებ ეს არის მამუკა თავაქალაშვილი შენ გაგიხარდება ზუგდიდში გადაწერილი ხელნაწერი და მე-17 საუკუნეა მაგრამ აქ ჩანს საზღვაო ბრძოლა და თუ დააკვირდებით რამდენი ადამიანი ზის იქით ნავზე თუ გემზე აქეთ ტარიელია რომელიც ესე იგი გემს ეჭიდავება თუ შეიძლება ასე ითქვას ასე რომ ეს მასალა მეტყველებს იმაზე რომ ქართველები ძალიან კარგად იცნობდნენ ზღვაოსნობას და უფრო მეტი ზღვაზე ბრძოლების შესახებაც ჰქონდათ წარმოდგენა. ჩვენი თხრობა რო უფრო საინტერესო იყოს თან აქ უკვე მსახიობებიც არიან დღეს და ძალიან მიხარია ეს ამბავი მე ხა თქვენ გაჩვენებთ ვეფხისტყაოსანის სხვადასხვა ხელნაწერიდან ზღვასთან დაკავშირებულ ილუსტრაციებს და თქვენ ზღვაზე ან ზღვაოსნობასთან დაკავშირებულ იმ საგანგებო სტროფებს წაიკითხავთ რომელიც თქვენ ვიცი რომ საგანგებოდ მოამზადეთ. პირველი მინიატურა ქალბატონ სალომეს ეკუთვნის. ეს არის არიელის წასვლა ნესტანდარეჯანი საძებნად და მე საერთოდ ვთქო რომ მე-10 სლაიდი გვაჩვენოს ეგრე. შეხედავ სლაიდს ეს არის? აი ეს არის. ნავსა ჩავჯე ზღვასა შევე ზღვასაშიგან გავალაგდი არცეთ ნავი მომავალი უნახავად არ დავაგდი. მოველოდი არამესმა შმაგი უფრო გავევ შმაგდი რომ ეს სრულად მომიძულვა ღმერთსა თური ასრებს წაგდი. ნახე აი საკმაოდ დიდი ნავია ახლა მეორე მინიატურა უკვე მანიკასია და მე-11 სლაიდი უნდა ვნახოთ ეს არის ავთანდილის ბრძოლა მეკობრეებთან აი აბა შეხედეთ ძელი მოსტეხა ავთანდილ დარჩა ნავდაულე წელი შეშინდეს იგი ლაშქარნი გზაძებნეს გარდსახვეწელი ვეღარ გაესტრნეს გარდუხტა ერთამი და მომლეწელი არ დარჩა კაცი ცოცხალი მუნ მისგან დაუფრეწელი დაუფრეწელი ეს სიტყვა მაგრამ ვეფხისტყაოსანი მოგენათ მესამე ეს სიტყვა დაუფრეწელი მესამე არის ბახვასი ეს არის ტარიელის ბრძოლა ზღვაზე ფრიდონის დასახმარებლად ეს არის მე-12 სლაიდი აბა გისმენთ დავკაზმეთ ნავი კატარღა და რიცხვის პათა ჯარისა კაცი ხმდამის там чреттатвис гонемца эаджа риса нави цина момегеба аравици 7 თუ 8 და მეოთხე ფრაზა ეკუთვნის ბატონ კახას და მე-13 სლაიდი უნდა გვაჩვენოთ ეს არის ნესტანდარეჯანის ქაჯეთში გახიზნა ნახე რა ლამაზ გემზე ზის მან უთხრა წადით დაკარგეთ მუნ სადა ზღვისა ჭიპია წმიდისა წყლისა ვერ ნახოს მყინვარე ვერცა ლიპია კახა თუ მიაქცია ყურადღება ანუ დაკარგოს იქო სადაც ზღვის ჭიპია ანუ სადამდე არის ზღვაოსნობა როცა საქართველოს საზღვაო ისტორიაზე საუბრობთ, არ შეიძლება თანამედროვეობა არ გავიხსენოთ, არ ვიცი იცით თუ არა, რომ ჩვენს თანამედროვე პერიოდში 1992 წელს აფხაზეთში ომის დროს, კერძოდ 15 აგვისტოს, ქართველებმა განახორციელეს ერთ-ერთი ყველაზე წინვალე და წარმატებული საზღვაო ოპერაცია დაბა განთიადში, ქართველებმა საზღვაო დესანტი გადასხეს და საკმაოდ წარმატებულად მოახერხეს ქალაქის დაკავება. იმავე დღეს ქართველთა საზღვაო დესანტმა ლესელიძე შტურმით აიღო საქართველოს-რუსეთის საზღვარზე კი საქართველოს სახელმწიფო დროშა აღმართა. 19 აგვისტოს ქართულმა ბატალიონებმა გაგრა და დაბა კოლხი და უბძოლა დაიკავეს და სამხედრო წარმატების ერთ-ერთი მიზეზი ქართველთა საკმაოდ წარმატებული საზღვაო დესანტი გახდათ. 2008 წელს კი რუსეთ-თურქეთის ომის დროს ამას ნაკლებად აქცევენ ყურადღებას 2008 წელს რუსეთ საქართველოს ომის დროს ენა მიყივლა მე აღარ გვიცით და დავაგაკონოთ ხო რუსეთ საქართველოს ომი აი ამ ომის დროს რუსეთმა ერთ-ერთი პირველი დარტყმა რასაც მიაყენა ეს იყო ჩვენი საზღვაო ძალები მათ
7 აგვისტოს ღამეს იერიში მიიტანეს ფოთის პორტზე და დაიბომბა საქართველოს საზღვაო ნავმისადგომები. რუსებმა დაიტაცეს ფოთის პორტში არსებული სამხედრო ტექნიკაც, ოკუპანტებს ფოთში შეეწირა. საქართველოს საზღვაო ძალების 5 სამხედრო მოსამსახურე დაიჭრა ამავე ძალების 30 მოსამსახურე. თუმცა მე დღეს მინდა ოპტიმისტურად დავამთავრო და ძალიან მიხარია ეს ამბავი, არ ვიცი, იცი თუ არა საქართველოს რამდენი ზღვაოსანი, მეზღვაური ხარ. თითქოს არა ვართ ხო ჩვენ მე ზღვაოსანი ქვეყანა. ყოველ შემთხვევაში ასეთი შტაბეშტილება დღეს საქართველოს ყავს ყოველგვარი გადაჭარბების გარშე ვამბობ, რჩეული 12600 მეზღვაური და საქართველოს თავის საზღვაო ისტორიას დღესაც ქმნის. ჩვენ ყავს საუკეთესო მეზღვაურები, გვაქვს საზღვაო სააგენტო და უკვე მეხუთე წელია, ესეც არ ვიცოდი, უკვე მეხუთე წელია საქართველოს მუდმივი წარმომადგენელია საერთაშორისო საზღვაო ორგანიზაციაში. ამის შესახებ მე ინტერვიუები ჩავწერე როგორც ბათუმში, ასევე ლონდონში, ჩავწერე ინტერვიუ საქართველოს საზღვაო ტრანსპორტის სააგენტოს დირექტორთან, ქალბატონ თამარ იოსელიანთან და ლონდონში საერთაშორისო საზღვაო ორგანიზაციაში საქართველოს წარმომადგენელთან, შესანიშნავ დიპლომატთან, ყოფილ საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრთან თამარ ბერუჩაშვილთან. მოდით, ორივე ნახოთ მომისმინოთ ეს ინტერვიუ და ნახეთ რამდენ საინტერესო რამეს გავიგებთ. 2011 წელს ევროკავშირი ჩვენს მიერ ქართველ მეზღვაურთა სერტიფიკატებს არ აღიარებდა, ჩვენს მიერ გაცემულს და ჩვენ ეს აღიარება დავიბრუნეთ 2013 წელს. ახლა კი ჩვენ უკვე მე-13 ადგილას ვართ ევროკავშირის ქვეყნების დროშების ქვეშ ცურავ ფლოტზე ოფიცერთა მიწოდების კუთხით. ასევე მნიშვნელოვანია, რომ საერთაშორისო საზღვაო ორგანიზაციამ წინა წელს ჩვენ გამოგვარჩია 165 ქვეყნიდან და ჩვენ ვართ 53 სახელმწიფოში, რომელიც საერთაშორისო საზღვაო ორგანიზაციამ თეთრ სიაში შეიყვანა მეზღვაურთა განათლებისა და სერტიფიცირების კუთხით. ამ ეს პროცესი გრძელდება და კიდე უფრო დიდი მიღწევები გვექნება საზღვაო განათლების მიმართულებით და 2021 წლიდან საქართველოს უკვე ორი საზღვაო საგანმანათლებლო ქალაქი იქნება, როგორც ბათუმში, ასევე ფოთში. ამას ასევე მოწმობს ის ფაქტიც, რომ 2012 წლიდან დღემდე სახელმწიფომ 25 მილიონი ლარი დახარჯა მხოლოდ ბათუმის სახელმწიფო საზღვაო აკადემიის განვითარებაზე. ჩვენ ყოს 12600 მეზღვაური, რომელთა წილი ქართული ეკონომიკის განვითარებაში არის ძალიან დიდი. დღეს საქართველოს იცნობენ მსოფლიო საერთაშორისო საზღვაო ორგანიზაციაში, როგორც ქვეყანას, რომელმაც მიუხედავად პანდემიის სირთულეებისა უზრუნველყო პორტების გამართული შეუფარხებელი მუშაობა და ასევე ჩვენი მეზღვაურების სახში დაბრუნება და მათი დასაქმების ხელშეწყობაც კი, რაც ვერ მოახერხა ბევრმა დიდმა ქვეყანამ და ეს სერიოზული პრობლემაა მთელ მსოფლიოში. ასევე იცნობენ როგორც ქვეყანას, რომელიც მეზღვაურები არიან საკმაოდ კონკურენტუნარიანი მთელ მსოფლიოში და მათზე მოთხოვნა ძალიან დიდია. სულ ცოტა ხნის წინ იმ 52 ქვეყანას, რომელმაც აღიარა საქართველოს მეზღვაურის სერტიფიკატი, შეუერთდა დიდი ბრიტანეთიც და ეს ჩვენი მეზღვაურების ღირსეული დასაქმების ახალი შესაძლებლობაა. სულ რამდენიმე დღის წინ მივაღწიეთ შეთანხმება საერთაშორისო საზღვაო უნივერსიტეტთან მემორანდუმის გაფორმების თაობაზე. დარწმუნებული ვარ, ეს ყველაფერი ძალიან წაადგება ბათუმის საზღვაო აკადემიას და ასევე მის მომავალ ფოთის ფილიალს. და მინდა ერთი გითხრა კიდე, როგორც მე მახსოვს, პირველი გადაცემა დაიწყო სვეტიცხოვლის ულამაზესი აფრებიანი ფრესკით და სუახლო მომავალში ამ ფრესკის ასლი იქნება სწორედ ოფიციალური საჩუქარი საქართველოს სახელით, რომელიც გადაეცემა საერთაშორისო საზღვაო ორგანიზაციას. ასე რომ ქართული აფრიანი გემები მალე ბრიტანეთის ერთ-ერთ ყველაზე საპატივცემულო ორგანიზაციას დაამშვენებს. სხვათა შორის, ახლა რომ უყურებდი და უსმენდი ქალბატონ თამარს, აი ძალიან ნანობ, რომ მეზღვაური არ გავხდი, არ ჩავაბარე თავის დროზე საზღვაო აკადემიაში. ამდენად ახლაც არ არის გვიანი. მე მგონი უკვე გვიანია, მაგრამ ერთადერთი კომპენსაცია შემიძლია იმითი, რომ ხშირად მოვამზადო გადაცემები საქართველოს საზღვაო ისტორიაზე. ამდენად საქართველოს დიდი საზღვაო ისტორია
დღესაც გრძელდება და მე დარწმუნებული ვარ, ქართველი მეზღვაურები არაერთხელ ასახელებენ ჩვენს ქვეყანას და მოუტანენ მას შესაბამის აღიარებას. ასეთი იყო ამბები ხელოვნების სასახლიდან, რომელიც ამ სეზონის ბოლო გადაცემაში ზღვის მოყვარული ქართველი უღრმესი მადლობა. ძალიან მადლობა. ძალიან საინტერესო იყო როგორც ყოველთვის. კარგ დასვენებას გისურვებ და შემდეგ რა თქმა უნდა სექტემბერში გელოდებით განახლებული ძალებით დასვენებით. დიდი მადლობა წარმატებით. მადლობა შესანიშნავი დასასრული იყო და გვირგვინი იყო წლევანდელი წლის დიდი მადლობა.